შემდეგი სამი სპექტაკლის ყველა ბილეთი გაყიდულია. ეს განცხადება, რომელიმე დიდი ევროპული თეატრის სალაროსთან არავის გაუკვირდებოდა, მაგრამ თელავის თეატრში ასეთი შემთხვევა მრავალი წელია არ ახსოვთ. ყველაზე პოპულარულ ქართულ კომედიას იქ ახალციხელი რეჟისორი დგამს. საზანდარი ჩემია! კახეთში დიდი ქორწილისთვის ემზადებიან. თელავის თეატრში აბსენტი ცაგარელის ხანუმას დგამენ. მოვიდა! მაიტანა? ყველა მაგარი მაიტანა, ჩვილო! თეატრს ყველაზე დიდი ისტორიით ქვეყანაში გასულ სეზონზე არაერთი წარმატება ჰქონდა, მაგრამ მრავალი თეატრალური პრემიის მიუხედავად მაყურებელი დარბაზში ვერ მოაბრუნეს. ბოლო წლების ნავსის გატეხვას ნაცადი ხერხით აპირებენ. კომედიით ყველაზე ცნობილი და ყველაზე ბევრჯერ დადგმული ქართული პიესის მოტივებზე. ხალხი სამწუხაროდ არ მოდიოდა. არ უნდათ. ამიტომ ბევრი ფიქრი პრინციპში არ დამჭირებია, ვიფიქრე მოდი რატო არა ხან. ამის შემდეგ სამხატრო ხელმძღვანელმა რეჟისორის ძებნა დაიწყო და რეგიონულ თეატრებში უკვე კარგად ცნობილი, ასევე თეატრალური ჯილდოების მფლობელი და კომედიებში გამოცდილი რეჟისორი მოიყვანა. ადამიანო, გააცინო, შენ თვითონ უნდა ხედავდე, შენი სამყარო უნდა იყოს სასაცილო. 5000 თუმა ფულს აკარგა. 5000. 5000 რა თქმა ახალგოგიძე ახალციხელია. იმაში, რომ მისი სამყარო სასაცილო ყოფილიყო, თანაქალაქელები დაეხმარნენ. მათთან სიახლოვე და მეგობრობა რეჟისორის სახეებს, აკოფასა და მის შინაურებს კარგად ეტყობათ. სცენაზე კი ძალიან ჩემი ბევრი მეგობარია. კარიკ ნაზარეთიანი მაგალითად აკოფა, არც იცის რომ ჩემ მეგობარს თამაშობს. პიპინაშვილის გოგას მერე და ვასაგოძეაშვილის შემდეგ ძნელი და სამაგიდო რეპეტიციების დროს რაღაცა იქეთ წავედი. იქეთ იმდენად რაღაცა გავლენა ჰქონდა რაღაცა და ნუ მე მივხვდი რომ მივხარავდი 10 თუმანი ფული. ის რაც გოგიძის დადგმას ამ პიესის ყველა დანარჩენი ინტერპრეტაციისგან განასხვავებს თავად ხანუმა. ისევ გონიერი, ნიჭიერი, გამჭრიახი და გავლენიანი, მაგრამ უფრო მოხდენილი და მაცდური. ამ როლისთვის მსახიობი რუსთაველის თეატრიდან მოიწვიეს. მანანა აბრამიშვილი ამ შეთავაზებამ თავდაპირველად გააოცა. ხო აქვს მსახიობებს საოცნობო როლები და ხანუმაზე არასოდეს არ მიფიქრია. ეს არ არის ხანუმა, რომ წარმოგვიდგენია ჩიხტიკოპებით და გადაბმული წარბებით და ასე შემდეგ. ჩემი ხანუმა არის უფრო სექსი. ხო, სექსუალური, თანამედროვე. ქალს, რომელმაც ფულის ყადრი კარგად იცის, მაგრამ მხოლოდ სიყვარულისთვის შუამავლობს, აქ ტყავის მათრახი უფრო დამშვენდებოდა. განსხვავებით თუნდაც იმ წარმოდგენების მთავარი გმირისგან, რომელიც ამავე სცენაზე დადგმულა. მხოლოდ ვენერა ფეიქრიშვილს თელავის თეატრში ორი ხანუმა უთამაშია. თავის მაყურებელს კარგად იცნობს და სპექტაკლს ხანგრძლივ სიცოცხლეს უწინასწარმეტყველებს. ისინი აბსოლუტურად იმ ეპოქის, იმ დროის შესაფერისი სპექტაკლები იყო. ეს არის ზუსტად ეხლა დანახული ხანუმა, აი ეხლა თანამედროვე თეატრში გაცოცხლებული სპექტაკლი. ფულად 800 თუმანი. ხალასი ოქრო, სულ პოლიპრიალები აქვს მიგიჩათ. პატარძალი ისევ ჩინებული მზითებითა და სიძე მხოლოდ გვარიშვილობის ამარა. ქალაქის ყველაზე ხმაურიან ქორწილში სტუმრები უკვე მომპატიჟებულნი არიან. პირველი სამი საპრემიერო ჩვენების ბილეთები გაყიდულია. ფინალი 1 აპრილამდე საგულდაგულოდ დამალულია. უცნობია საბოლოოდ ვის ქორწილში მოხვდებიან მაყრები. ერთი კი დანამდვილები ცნობილია. სუყე ვახშმის მოლოდინში მისულ სტუმრებს იმედი არ გაუცრუნდებათ. თელავის თეატრში მათ მსუყე და მხიარული სანახაობა ელოდებათ.